უთვალავი სიტყვაა ჩვენ შორის. ნათქვამი, უთქმელი, სათქმელი. თავდაპირველად ჩვენ შორის დაიწყო ყველაფერი სიტყვით. რადგან პირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და ღმერთი იყო სიტყვა. ავიღე მე ჩემი სიტყვა და ვისროლე ის უსასრულობაში. მოვიდა იგი შენამდე და მოგიყვანა მან ჩემთან. მომიტანე შენ შენი სიტყვა და დაგახვედრე მე ჩემი. მერე ვაუღლეთ ჩვენი სიტყვები და შევქმენით ისტორია ერთად. ჩავდეთ სიტყვებში შეგრძნებები, სურვილები, ემოციები. სიტყვებში, რომელთაც კარგად ვიცით, თვალიც აქვთ, ყურიც, სახეც, ფერიც, სუნიც და გემოც. მკვეთრი იყო შენი სიტყვა. მოკლე, სხარტი, მძაფრი, ბევრის მნახველი, ბევრის მთქმელი, ბევრის დამტევი. ბასრი ისარივით მოდიოდა. ჩემ სიტყვებს მაგნიტივით იზიდავდა. თავგზას ურევდა, თავბრუს ახვევდა, თავს აკარგვინებდა. შენს თითო სიტყვას ჩემი სიტყვების კორიანტელი მოჰყვებოდა. ხან თოვლის ფიფქებივით გეფინებოდნენ, ხან მეწყერივით გეჯახებოდნენ, ხან შხაპუნა წვიმასავით გასველებდნენ, ხან სეტყვასავით ქვებს გიშენდნენ, ზოგჯერ პეპლებივით თავს დაგფარფატებდნენ, ზოგჯერ დუმილის უდაბნოში მწყურვას გახრჩობდნენ. სულში დაუნდობლად გიძვრებოდნენ, ფეხთა ნაცემი ძაღლებივით გიწვებოდნენ, გიშორებდნენ, გიახლოვებდნენ, შხამს გასმევდნენ, მალამოდ გედებოდნენ, გკლავდნენ და ისევ გაცოცხლებდნენ. თავს მაინც არასდროს განებებდნენ. ყოველი სიტყვა, რომელიც ამიგდე, ბანზე დარჩა, ვეღარ ვიპოვეთ, სამუდამოდ დაიკარგა. ყოველი სიტყვა, რომელიც მითხარი, ჩემში ჩავრგე, მოვუარე, გავახარე, გავამრავლე, ლექსებში ჩავასახლე. სხვებმაც წაიკითხეს, სხვებმაც განიცადეს. მერე დაიწყო ჩვენი სიტყვების მისტერია. ჩვენი გრძნობები გადავიდნენ ნათქვამ ფრაზებში, შედარებებში, მეტაფორებში. გადავიქეცით ჩვენც სიტყვებად, სიმბოლოებად. მხოლოდ საკუთარ სახელებად შემოვრჩით საგნებს. მე არეული, აშლილი პიანინო. შენ ფატალური წერა და ბედი. ჩვენ შეგვეშინდა ჩვენი სიტყვების დატოვების. ვერ შევძელით მათგან გამოსვლა. ალბათ იმიტომ, რომ დავიწყეთ ისტორია პირველად სიტყვით. ჩვენ დავიკარგეთ ჩვენ სიტყვებში, დავრჩით ტექსტებში და იქ ვაგრძელებთ არსებობას დასასრულამდე. ოდესმე ალბათ ამ ამბავსაც ექნება ბოლო.